ლიტორიენსა და კულტურის ცენტრი საქართველოში წარმოადგენს პროექტს ხელოვნების ფესტივალის სარკმელი ლიეტუაში. თემაზე პროექტის კოორდინატორი კინემცოდნე ქეთევან ტრაპაიძე გვესაუბრება. დილამშვიდობის ქეთევან. დილამშვიდობის. მადლობა ტრადიციული სტუმრობისათვის, ერთგული მეგობრობისა და მხარდაჭერისათვის. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ასეთი შესაძლებლობა მომეცით, იმიტომ რომ ამ ღონისძიებას და ლიოტუბელების სტუმრობას საქართველოში განსაკუთრებული მისია აქვს და მერწმუნეთ, ამას ყველაფერს თავისი ძირი აქვს ხოთაშორის, აი კახას ეცოდინება ალბათ თავის თავად მანიც სამის შესახებ. შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტს აქვს ესეთი ტრადიცია, ის ყოველთვის მრავალეროვანი სასწავლებელი იყო და 30 წლის წინ ყველაზე რთულ პერიოდში საქართველოში სწავლობდა ლიტველ კინორეჟისორთა, ლიტოვალ კინორეჟისორთა ჯგუფი. სწორედ ამ ჯგუფის ერთ-ერთი წარმომადგენელია, ერთ-ერთი ორგანიზატორი ამ ფესტივალისა, არტურას იოდაკიმავასი, ძალიან საინტერესო დოკუმენტალისტი, რომელმაც მოახერხა და ამ რთული და შემდეგ შედარებით სხვაგვარი წლების განმავლობაში სხვათაშორის ქართულ კულტურაზე არაერთი ფილმი შექმნა. ეს გახლავთ ქართული მთიანეთი, ქართული ტრადიციები, კიდევ სხვა ძალიან ბევრი რამ დაუშვათ, რაც ჩვენი თანამედროვეობისთვის და ზოგადად კულტურისთვის საინტერესოა. ამიტომ მისეული ეს ხედვა, რომელიც რაღაც ავანგარდულ მოსაზრებებზეც გახლავთ ყოველთვის დაფუძნებული, ძალიან საინტერესოდ მიესადაგა თანამედროვე კინოს ამ ხმოვანებას, განსაკუთრებით დოკუმენტალისტში. ეს ერთი მხარე ამ ღონისძიებისა. მეორე და არანაკლებ საინტერესო და ერთ-ერთი მთავარი გახლავთ ის, რომ ამ ფესტივალზე წარმოდგენილია როგორც ეროვნული ლიეტოური, როგორც ეროვნული კულტურა, ასევე თანამედროვე და ეს სინთეზი ქმნის სწორედ იმას, რომელიც ძალიან საინტერესოა საქართველოსა და ლიეტოვას შორის ისტორიულად. საქმე იმაშია, რომ აი ეს შეხების წერტილები, რაღაც ისტორიული კანონზომიერებანი, რომელიც ერთნაირად ვითარდება სხვათაშორის ამ ორ სახელმწიფოში, თუმცა შემდეგ შედეგები სხვადასხვა მოაქვს, რა თქმა უნდა, და ჩვენ რაღაც სხვაგვარი განვითარების სტადიაში ვიმყოფებით პოლიტიკურ-სოციალური თვალსაზრისით, ისინი სხვაგვარი, მაგრამ ამას ყველაფერს მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ გამოდის და ასე აღმოჩნდა, რომ აი ეს კულტურული ერთიანობა, რომელიც ჩვენ ორ ქვეყანას შორის ვითარდება ამდენი წლის მანძილზე, მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და კერძოდ კინოს და მუსიკალურ ხელოვნებას და სახვით ხელოვნებას ძამაში თავის განსაკუთრებული წვლილი მიუძღვის. სწორედ ამიტომ აი უნდა აღვნიშნო, რომ გუში მაგალითად ციურში წარმოდგენილი იყო იულიუს პეტრიკიუსის ძალზე საინტერესო მუსიკოსის ნახევრად საგანმანათლებლო პროგრამა თავისი კონცერტით, რომელიც ეროვნული ინსტრუმენტების სინთეზზე აგებული კომპოზიციების წარდგენით იყო დაკავებული და გარდა ამისა აი ამ ჰარმონიას და ჟღერადობას რაღაცა გასაოცარი ზემოქმედების მოხდენის უნარი ჰქონდა. მე ამის მოწმე თავად გახვდით. ეს ყველაფერი კიდევ იმ ჭრილშია საინტერესო, რომ ეძღვნება საქართველოს. ეს სხვათაშორის ლიეტოვის ელჩმაც აღნიშნა ეს ურთიერთობის განსაკუთრებული რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი და შეიძლება ამას დავარქვათ ისეთი ინტიმური შეხების წერტილები უდავთ ოღონდ კულტურასთან მიმართებაში. დრამატურგიული აზროვნების ის ნიჭი, რომელიც მათ გამოარჩევთ და სხვაგვარია ეს, არა ისეთი როგორც დაუშვათ ქართულ კინორეჟისურაში, ქართულ დრამატურგიაში, ხო? ეს ყველაფერი საშუალებას აძლევს, რომ თან რაციონალურად მიუდგნენ სათქმელს და თან წარმოაჩინონ საკუთარი თავი აი ამ რაციონალიზმით და ამავე დროს არატრადიციული ხედვით. ამიტომ მაგალითად თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის სასწავლო თეატრში ნაჩვენები იყო მათი ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული რეჟისორის, დოკუმენტალისტისა და მხატვრული კინოს ექსპერიმენტული კინოს ფუძემდებლის იონას მეკასის ფილმები. ის ფილმები, რომელიც მან ჰოლივუდში და ამერიკაში გადაიღო, ის ფილმები, რომელიც გადაიღო სხვა ქვეყნებში. საინტერესო იყო ის, რომ ახალი თაობის სტუდენტებმა, რეჟისორებმა, მსახიობებმა, კინოს მხატვრებმა სრულიად სხვაგვარი და განსხვავებული თვალით შეხედეს ამას ყველაფერს. ადრე მართალი გითხრათ, ინფორმაცია იონას მეკასის შესახებ გამოიყურებოდა როგორც ერთგვარად რაღაც ეტაპზე შეჩერებული ხელოვნების მიმართ დამოკიდებულება. ეხლა აღმოჩნდა, რომ ეს ყველაფერი ცოცხალია, ის მსგავს და სრულიად სხვაგვარად გამოიყურება. სწორედ ამიტომ შეგვიძლია დავარქვათ ამ ფესტივალს საგანმანათლებლო ფესტივალად. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და ეს საქართველოსთან ურთიერთობის ისტორიასაც ასახავს, იცით? ამითია საინტერესო კიდევ იმით, რომ ბოლომდე
და ძალზე საინტერესოდ იგრძნობა ეს პატივისცემა ქართული კულტურის და ზოგადად ქართული ეროვნული კულტურის მიმართ. ჩვენი ქვეყანა, ჩვენი მეგობარი ქვეყანა, მათ შორის ხარდამჭერი საერთაშორისო სფეროზე, ჩვენი ევროინტეგრაციის კუთხით და ესეც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ამ კუთხით, ხო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ხელოვნებას კულტურას დიდი ძალა აქვს ესე დროს ხარდაჭერის კუთხით და როგორც ვთქვით საზრები არ გააჩნია ხელოვნებას და ეს ამბავის რაც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ ეს არის ამის რა თქმა უნდა ნახელი მაგალითიც და ფესტივალს კი ქვია სარკმელი ლიეტუაში მაგრამ აქ რეალურად საქართველოსა და ლიეტუას ურთიერთობაზე არის საუბარი და ეს სარკმელი დაჭრილია ორ ქვეყანას შორის და კულტურული და მეგობრული ურთიერთობების შესახებ მე მოგახსენებთ მაგალითად რომ აი ამ ღონისძიების პროდიუსერი ძალიან საინტერესო ადამიანი რინგაილე ლეშჩინკიანე, რომელიც მთელ ამ პროცესს მართავს, თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის რექტორი ბატონი გიორგი შალუტაშვილი, კანცლერი ბატონი გიორგი ხარებავა, ვიცე-კანცლერი გიორგი ფხაკაძე, ყველა ეს ადამიანები ერთად რა თქმა უნდა ლიეტოვის წარმომადგენლები და ლიეტოვის საელჩო საქართველოში და ძალიან ბევრი ორგანიზაცია ყველა ეს ადამიანი ერთად მართავდა ამ პროცესს, ოღონ იმგვარად და ისეთი ბმა გამოვიდა და იმგვარად გამოიყურება ყოველივე ეს რომ მართალი გითხრათ ის 30 წლიანი კი არა უფრო მეტი ურთიერთობის ტრადიციები კიდევ უფრო გამოჩნდა ვიდრე მხოლოდ თანამედროვე კულტურის ნიშნები და ტენდენციები რაც ასევე საინტერესოა და ახალი თაობისთვის ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ინფორმაცია ამის შესახებ წირად გვაქვს მართალი გითხრათ და აი ამ ფონზე დღეს კინოს სახლში 4 საათზე წარმოდგენილი იქნება თანამედროვე რეჟისორების და მათ შორის არტურ ასიევ და კიმავასის ფილმებიც და მე ვფიქრობ რომ ყოველს უროლ შეუძლია მობრძანდეს ძალიან საინტერესო იქნება ეს პროგრამაც და შემდეგ საზეიმოდ დაიხურება იმიტომ რომ მასში ჩანს თანამედროვე ლიეტოვა თანამედროვე საქართველო და ზოგადად თანამედროვე სამყარო ჩანს რომელიც ყოველთვის სიყვარულს სითფოს და გაგებას საჭიროებს. ეხლა უფრო მეტად ალბათ ვიდრე ოდესმე. აი ეს პოზიცია ფესტივალი გაგრძელდება. აუცილებლად გაგრძელდება. რა თქმა უნდა, აუცილებლად გაგრძელდება მის ორგანიზატორებს. ეს ჩაფიქრებული აქვს, ჩაფიქრებული აქვს სხვა სახითაც, რომელიც ალბათ სიურპრიზი იქნება მომავალ წელს და მე ვფიქრობ, რომ მას კიდევ უფრო მეტი და მეტი სეგმენტი რა თქმა უნდა შეემატება და სხვათა შორის ქართული თეატრიც აუცილებლად თავის სიტყვას იტყვის ამ ფესტივალში, იმიტომ რომ ასეთი გეგმა არსებობს. ჩვენ ვთქვით, რომ არის საგანანათლებლო ეს ფესტივალი და სტუდენტების მხრიდან რამდენად იყო მოთხოვნა, ჩართულობა, დიდი ინტერესი ამ ფესტივალის მიმართ და დღესაც მეკითხებიან კი ბატონო, აი ახლაც რამოდენიმე წუთის წინ ძალიან ადრე დილით არსებობდა ეს ინტერესი და მათ აინტერესებთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბუნებრივია ეს მათთვის იყო კიდევ ახალი სამყარო. რომელიც შესაძლებელია რაღაც სახით მათთვის ცნობილია, მაგრამ აი ესე ცალ-ცალკე დაყოფილი კულტურული სეგმენტის სახით მოწოდებული ნაკლებად და ამიტომ ბუნებრივია რომ ასეთ ინტერესს იწვევს. და მართალი გითხრათ, ჩრდილოური კულტურის ეს ნაწილი, აღმოსავლეთ ევროპის ეს ნაწილი, აი ამ თავისი ერთგვარი სიჩუმით, იდუმალებით და ამავე დროს აი ამ დაგროვილი ენერგიით ძალიან საინტერესოა თანამედროვე სამყაროში და თანამედროვე სამყაროსთვის. იმიტომ რომ ეს გახლავთ სინამდვილესთან ახლოს მყოფი და ამავე დროს საკუთარ თავში ჭეშმარიტების მაძიებელი კულტურა და ამითია საინტერესო ის ჩემი აზრით. მე ასევე ვფიქრობ. დაზმონებული რა ალბათ იკითხავდით ან შეატყობთ თქვენ თქვით რომ ეს თაობა არის რომელიც აი ჯერ კიდევ 90-იან წლებში სწავლობდნენ და მას ბუნებრივია იციან ქართული კინოს ქართული ისტორიაზე დღემდე like ჩვენს ყოფაში თანამედროვე საქართველოს კულტურაზე კინოზე თეატრზე რა ინფორმაცია ქონათ როგორი იყო მათი დამოკიდებულება საინტერესოა ძალიან იმიტომ რომ ერთი რაც გესმის მეორეა უფრო მეტად რო იციან ინტერესები ხო რა თქმა უნდა მოგახსენებთ იცით აი ამ ჯგუფის კერძოდ კინორეჟისორების ერთი ნაწილი ვიტაუტაც ლანდსბერგისი, არტურ ასიევ და კიმავასი, ეს ადამიანები, ვინც საქართველოსთან კონტაქტს არ კარგავენ, კი არა, ლამის და შეიძლება ეს ასე განისაზღვროს, ნახევრად საქართველოში ცხოვრობენ ხოლმე, ძალიან ხშირად ხდება ასე. ისინი არაუბრალოდ იცნობენ ქართულ კულტურას, არამედ სწავლობენ თანამედროვეობას ყოველთვის და ცდილობენ რომ მონაწილეობა მიიღონ ამაში. მაგალითად, ბატონ გელა კანდელაკის თეატრს ყავდა და ყავს გულშემატკივარი ვიტაუტაც ლანდსბერგისის სახით. მაგალითად, არტურ ასიევ და კიმავასი მუდმივად ყოველთვის
კინო დოკუმენტალიზმის ავანგარდში ამხრივ და თუ რა მხდება საქართველოში საინტერესო, ყოველთვის ვცდილობ, რომ სწორედ იქ წავიდეს. ოღონ წავიდეს იქ, სადაც ძირძველი კულტურა არსებობს. ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია მაგალითად. გარდა ამისა, მათი სტუდენტები ჩამოდიან აქ რამოდენიმე წლის წინ, აი ჩვენმა უნივერსიტეტმა უმასპინძლდა მათ სტუდენტებს, სახიობებს და ძალიან საინტერესო მასტერკლასიც გაიმართა ამის საფუძველზე. ეს იგეგმება კვლავ კი ოღონდ განსხვავებული სახით. ამიტომ ისინი არამხოლოდ მონაწილეობენ ქართული სინამდვილის და ქართული ყოფის და კულტურის განვითარების საქმეში, არამედ უბრალოდ მისდევენ მას ყველაფერთან ერთად და ეძებენ იმ ადგილებს, სადაც ყველაზე საინტერესო შეიძლება ამის დანახვა. ამასთანავე მაგალითად მე შესაძლებლობა მქონდა და ლიოტუველებს ვესაუბრე აი მერცულიანი სოფლების თემაზე, რაც მათთვის როგორც აღმოჩნდა ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო თემაა. და ამ მიმართულებით ალბათ რაღაც ყველაზე მტკივნეული საკითხების პოპულარიზებაც შეიძლება, რა იმისთვის, რათა რაღაც რაღაცეები გადაიჭრა. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. შევახსენოთ ჩვენს ტელემოყურებელს, კეთილმოწყობილე ბაიძე, ფესტივალის კოორდინატორი ამ შემთხვევაში და კინოცოდნე იყო ჩვენი სტუმარი.